Ribulis Mapala Castrachuli Sahelopis Helonepiscola, Damdek Shoba Halzel Sangarisho Concerti Mutuna, Romelis Tradiciuli Hasiatisa, Takovels Leura Detroba, Ronis Tiebashi Romelis Amavis Colis Pedagogs, Nino Abesades Mihavda, Actiura Diuren Chartunik Ella Cancopilebis, Mostavlebita Pedagogebi, Saporte Piano Saur Gestro, Halhur Sagravta, Sagundo to Choreographiuli, Mimartulebis Armo Madgenlebma, Ostaturi Shesrulebit. Სიყვარულითა და სკოლის კედლებში შეძენილი უნარჩვევებით 43-მდე მრავალფეროვანი ნომრით დატვირთული 2 საათიანი პროგრამა წარმოუდგინეს მსმენელთ და სადღესასწაულო განწყობა შექმნეს საგანგებოდ საახალწლოდ მორთულ საკონცერტო დარბაზში. საღამოს წამყვანმა ხელოვნების სკოლის მიმდინარე წლის პერიოდში მიღწეულ წარმატებებსა და აქ განხორციელებულ მნიშვნელოვან პროექტებზე ისაუბრა. Ფორტეპიანოს, ვიოლინოს, ფლეიტის, გიტარის, ხალხურ საგრავთა და სხვა ინსტრუმენტების შეხერადობით მოსწავლეებმა ქართული და უცხოური კლასიკური ნაწარმოებები, ფოლკლორის ნიმუშები და სხვა მუსიკალური კომპოზიციები შესთავაზეს დამსწრე საზოგადოებას. Მინდა მოგილოცოთ დამდეგი 2018 წელი, ყველას უსურვო ჯანმრთელობა, მხნეობა. Პედაგოგებს მინდა მადლობა გადაუხადო გაწეული შრომისათვის, რომლებიც შრომობენ იმისათვის, რომ აღზარდონ მომავალი თაობა და მოსწავლეებს გემოვნებიანი მუსიკა შეასწავლონ. Და დიდი მადლობა ასევე მათ მშობლებს, ერთი მოსწავლე რამდენიმე საკრავზე სწავლობს, რამდენიმე საკრავზე უფლება და აი ამ მშობლებს ის დამსახურებას სწორედ რომ დღეს ჩვენი საანგარიშო კონცერტი ესეთი დიდი და მრავალფეროვანი პროგრამით წასგა მსმენელთა წინაშე. Ეს ბავშვებმა რო გაამართლეს და დღეს რო ჩემი შრომა არ დამიკარგეს და აჩვენეს ამ კონცერტზე, მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ჩემოსავლებს და ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ჩვენი სკოლის ყველა პედაგოგს, ვინაც ჩადო ეს შრომა და გამოვიდნენ დღეს თქვენს წინაშე ჩვენი მოსწავლეები. Მე მგონი საკმაოდ ყველამ შეძლების დაგვარეთ, ყველამ თავისი დონი აჩვენა. Ჩვენ მეორე სემესტრში დაგეგმილი ვქაქ უამრავი ღონისძიებები, აი ლაღიძის შემოქმედებითი საღამო, ჩაიკოვსკის შემოქმედებითი საღამო, უამრავი ესე ბიჭების კონცერტი, მღერიან და უკრავენ ბიჭუნები, პირველ კლასელთა მოსწავლეთა კონცერტი. ქორეოგრაფიული ნომრებით ღონისძიებაში ქართული ცეკვისა და საბალეტო კლასების მოსწავლეები ჩაერთვნენ. საგანგებოდ საზეიმოდ ლამაზ კოსტიუმებში გამოწყობილმა პატარა მონაწილეებმა კი საახალწლო ცეკვით განსაკუთრებული ხალისიანი განწყობა შექმნეს და დადებითი ემოციებით დამუხტეს მაყურებელი. უმცროს კლასელთა, ასევე გოგონათა, ბაშთა და სხვა ვოკალურმა ჯგუფებმა თუ ინდივიდუალურმა შემსრულებლებმა ყველასათვის საყვარელი, სხვადასხვა საინტერესო თემატიკაზე შექმნილი, მათ შორის საახალწლო და საშობაო სიმღერებით კიდევ უფრო გამრავალფეროვნეს პროგრამა. საახალწლო მელოდიები საორკესტრო განყოფილების მოსწავლეებმა წარმოადგინეს. პროგრამა მრავალხმიანი ჟღერადობით უფროს კლასელთა გუნდმა დაასრულა. ღონისძიება იყო ძალიან კარგი. Მე შევასრულე ვაჟა აზარაშვილის საცეკვაო მოედანზე, ჩემმა მეგობრებმა კი შეასრულა სხვადასხვა ნაწარმოებები, რომლებიც ცნობილი იყო. Მე ძალიან მომეწონა ეს ღონისძიება და გილოცავთ ახალ წელს. Კარგი კონცერტი შედგა, ბავშვებმა ძალიან კარგად წარდგინეს თავიანთი რეპერტუარი. Ჩემი პედაგოგი არის ნინო ხაჭაპურიძე, მადლობა მინდა მას გადაუხადო. ყველას გილოცავთ ამდენ ახალ წელს რავას დაესწარით. კონცერტს ესწრებოდნენ ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელი პირები. Მერიისა და საგრებულოს, ასევე შესაბამისი სამსახურებისა და ორგანიზაციების, კულტურის სფეროების წარმომადგენლები და ხელოვნების სხვა თაყვანისმცემლები. Არაერთხელ ყოფილი ვარ დასკვნით ზეიმზე, რომელსაც ხელოვნების სკოლა ატარებს და ყოველთვის კმაყოფილი წავსულან აქედან. Თითოეულ ბავშვი რა შრომაა ჩადებული, ნამდვილად ჩანს და აი ეს შედეგიც სახეზია. Მე ძალიან კმაყოფილი ვარ. Შობა ახალ წელს ულოცავ ყველა მონაწილეს, პედაგოგებს და სრულიად საქართველოს. ტრადიციულად ყოველი წლის ბოლოს ყველა ხელოვნების დაწესებულება ცდილობს რომ წარმოაჩინოს საკუთარი თავი, ნამუშევარი. შედეგი დღეს ვნახეთ ახლა, ძალიან ასიამოვნები დავრჩი. დაწესებულება მუშაობს, მისი ხელმძღვანელი შრომობს. შესანიშნავი ახალგაზრდები არიან, კარგი ნომრები წარმოადგენენ, კარგი შესრულებით. 2018 წელი მინდა მიულოცო მთელ კოლექტივს, ბავშვებს, მშობლებს. აქ უზარმაზარი შრომა იყო ჩადებული და მინდა უსურვო დიდი ხნის სიცოცხლე, თითოეულ ჯანმრთელობა, წესვლა და წარმატებები ცხოვრებაში.